აკადემიამ ოთხ პროგრამაზე სახელმწიფო ავტორიზაცია მოიპოვა, რაც საშუალებას აძლევს აკადემიის მსმენელებს აიღონ სახელმწიფო სერტიფიკატები. სიახლის შესახებ საერთაშორისო განათლების აკადემია BDC-ს მენეჯმენტმა სასწავლო წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე განაცხადა, რომელსაც აკადემიის ლექტორები და წარმატებული დასაქმებული კურსდამთავრებული მსმენელები, აგრეთვე აკადემიის მოქმედი მსმენელები დაესწრნენ. შეხვედრის დასასრულს წარმატებულ კურსდამთავრებულ და აქტიურ მსმენელებს მადლობის სიგელები გადაეცათ. დღეს ჩავატარეთ, ასე ვთქვათ, წლის შემაჯამებელი ღონისძიება, სადაც მოწვეულ კურსდამთავრებულ აკადემიის კურსდამთავრებულ მსმენელებს გადაეცათ სამადლობელო წერილები და სიგელები. მათ მინდა სასწავლებლის ადმინისტრაციის და პედაგოგების სახელით უსურვო წარმატება. მინდა მოვუწოდო მათ, ვინც ეძებს სფეროს, რომელსაც გვთავაზობს BDC აკადემია, ნუ არის საუკეთესო საშუალება, პირადად მე შევისწავლე ეს პროფესია, დღეს უკვე დავსაქმდი, ვმუშაობ. წარმატებით დავამთავრე BDC აკადემიის მარკეტინგის კურსი და მინდა ყველას ვურჩიო ამ კურსის გავლა და მინდა აღვნიშნო, რომ ამ სფეროში წარმატებით ვარ დასაქმებული. ეს იყო პოზიტივის।